დრო გამოსცის კალბატონო და მე ვიმსჯელოთ. ახლა შესახედავა კარგი კაცია, სიგლახი არ გაუგეთებია. და მთავარ რაც იქნება თქვენი ჭირიმე, თქვენს და სხვა ჟურნალისტებსაც. კვანძს ნუ დაუდეთ, ნუ რავის, სანამდე არ გამოცდის დრო, მანამდე შეეშვით. აცადეთ ცხოვრება. სტალინის დიპლომი ქონდა? არ ქონებია. ამ ცოტა ხნის უკან, აი ჩვენ თვალთახედვის არეში პოლონეთის პრეზიდენტი არეულობის მერე 90-იანი წლები რო დაიწყო და მთელი ევროპა, საბჭოთა კავშირის ყოფილი რესპუბლიკები აირია. თუ არ ვწკები, კაჩინსკი იყო იმის ისა. ხარატი იყო, უბრალო ხარატი, მუშა. მაგრამ მაგარი პრეზიდენტი იყო. აქედან დასკვნა, ყველაფერს კუს ნუ გამოაბანო, ვაცადო და მერე გამოცვა. არ ივარგებს ერთი წლის თავზე. მერე შეიძლება ლაპარაკი. შეიძლება გამოსვალო თქვა. მაგრამ არც ის არ ვარგავს, სკამს ჩაებღო და იძახო მე ვარ, როგორც თანამედროვე პრეზიდენტი იძახის. ზის და იძახის მე ვარ. სხვა უნდა გითხრას, რომ შენ ხარ და არა მე ვარ. ეს იძახის მე ვარო, არ გამოვა. მე პატარა ბავშვური რამე თამაშია რა. მარტო იმ კუთხით თუ მიუდგები და თქვენ ახლა იმას იმათქენთ, რომ ესე იგი სალომე ზურაბიშვილი ამბობს, ეს ამბობს, შიგნით კი არა, ვიზია, მაგის თავი და თავი გარედან არის. ეს ყველაფერი ტყუილია, თამაშია. ჩვენ გვათამაშებს ვინ? ევროპა და ამერიკა და პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები. აი როგორ თქვენ დააფიქრდეთ განათლებული ქალიბზანდებით. ოპოზიცია და პოზიცია სულ ყველა მიჩერებია საი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ინაუგურაციის მერე რას იტყვის? ანუ ჩვენი ბედი არის იმ კაცის ხელში. იტყვის, რომ ოცნება კარგი, მოგჭამაჭირი ოპოზიცია. და თუ თქვა ოპოზიციამ კარგია, მერე ნახე გამიშ გაგიშო. სისხლი არ არის?